მოგესალმებით, დღეს სამშაბათია და საინფორმაციო სააგენტო და რადიო სამხრეთის კარიბჭეს პირდაპირ ეთერში უკვე ახალგაზრდული გადაცემა იწყება. მე კი გადაცემის წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. Ჩვენ დღევანდელ გადაცემაში სტუმრად მოვიწვიეთ ახალგაზრდა 21 წლის დამწყები ბიზნესმენი, რომელმაც სულ რაღაც 4 დღის წინ ახალციხეში ყვავილების მაღაზია გახსნა და ამ საქმიანობას თავადვე ხელმძღვანელობს. Როგორ დაიწყო ბიძინა ბიბი გოგოლაძე ბიზნეს საქმიანობა და რა სამომავლო გეგმები აქვს მომავალში, ამას თავადვე საუბრება. Მოგესალმები ბიბი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოდი დავიწყოთ. Დავიწყოთ შენს ახალ, ასე ვთქვათ, ბიზნესზე საუბარი და პირველ რიგში გითხარი, საიდან გაგიჩნდა იდეა, რომ ყვავილების მაღაზია გაგეხსნა? Პირველ რიგში ისევ მოგიხდით დიდ მადლობას მოწვევისთვის, რომ დაინტერესდით ამ ყველაფრით. Იდეა მომივიდა იქიდან, რომ ძალიან მიყვარს ყვავილების ჩუქება, ზოგადად მეგობრებისთვის, მანდილოსნებისთვის მიყვარს ყვავილები. Adică ძალიან ბევრი თქმელია თვითონ ყვავილი ურთიერთობაში, ეს იქნება მეგობრული ურთიერთობა თუ ეს იქნება ქალბაჟური ურთიერთობა და მე თვითონ გამიჩნდა ეს იდეა, რომ გამეხსნა ყვავილების მაღაზია და ჩემი ქალაქისთვის უბრალოდ შემეძინა კიდევ ერთი ლამაზი ადგილი, სადაც შეძლებდნენ მოსულიყვნენ, შეეძინათ ყვავილები და უსიტყვოდ გადაეცათ თავიანთი გრძნობები. Გასაგებია, ნუ რატომ მაინც და მაინც ყვავილების მაღაზია რატომაც გახსენი და შენ როგორ ფიქრობ, როგორი პერსპექტივა ექნება უკვე ახალციხეში ამ მაღაზიას? Სხვათაშორის, როდესაც გავეცანი მე საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში ყვავილების ბიზნეს, ასე რომ ვთქვა, თუ როგორ ეპყრობოდა ხალხი ამას, თუ რა თვალით უყურებდა, მე საკმაოდ გაოცებული დავრჩი. მე მაგალითად მოვიყვან გურიის მაგალითს, როდესაც მე გურიაში ვიყავი ერთ-ერთი ჩემი ახლობლის ოჯახში, მე იქ ვნახე, რომ ფაქტიურად არ იყო დაბადების დღე, არ იყო ეს სამძიმარზე არ მიდიოდა ადამიანი, თუ არ წაიღებდა ყვავილს და მომეწონა ის კულტურა, რომელიც იმ მხარეში არსებობდა და ძალიან მინდოდა, რომ ჩემთანაც ყოფილიყო. შემდეგ გადავხედე ამ ყველაფერს, თუ რამდენად მომგებიანი იყო ეს, რამდენად შეიძლებოდა ამის გაკეთება, შემდეგ მეგობრების აზრი გავეცანი ამ ყველაფრის შესახებ და ამის შემდეგ მივხვდი, რომ უნდა გამეხსნა ეს მაღაზია აუცილებლად, რადგან ჩემ ქალაქს აკლდა ასეთი ადგილი ნამდვილად. Ვინ დაგეხმარა ფართით და ასევე ყვავილების მომარაგებაში? მით უმეტეს, რომ ანუ სულ მარტო ვერ გართმევდი თავს და უკვე აღნიშნე კიდეც, რომ ასე ვთქვათ, კონსულტაციებს მეგობრებიც გიწევდნენ ამ საქმიანობის წამ. დიახ, რა თქმა უნდა, ფართით, სხვათაშორის ფართის პრობლემა საკმაოდ დიდი ხანი მქონდა, იმიტომ რომ საკმაოდ სარისკო იყო ეს თავიდან, რომ გამეხსნა, გამეკეთებინა. ამიტომ სულ რამოდენიმე ხნის წინ ჩემ ადამიანს შეიძინა მაღაზიის ფართი, რომელიც მე გადმომცა რამოდენიმე ხნის განმავლობაში, სანამ ბიზნესზე ფეხს მოვიკიდებ, ასე რომ ვთქვა, და ჩემი ბიზნეს ყველა გაიცნობს. მანამდე ჩემი და დამეხმარა ამ ფართის ათვისებაში. რა თქმა უნდა, ყვავილების მოძებნა საკმაოდ ძნელი იყო, სხვათაშორის ძალიან ბევრს კითხვა უჩდებოდა იმის, რომ გახსენი ძალიან კარგია, როგორი ადვილია, ხო გაგიადვილ და ნამდვილად არ იყო ეს ყველაფერი ადვილი, იმიტომ რომ ყვავილები ფაქტიურად მთელ საქართველოში მოიპოვება, მაგრამ აუცილებელია ვიცოდეთ ადგილები მისი, სად შეიძლება ამ ყვავილების შოვნა. მე დავიწყე, როგორც წეღანა აღნიშნე, გურიიდან, ჩემი ახლობლის ოჯახია იქ, რომელთაც დაუკავშირდი, მე ვიცი გურიის სათბურები, კარგად გავიცანი იქაურობა და პირველი ჩემი გახსნისთანავე შემოვიტანე გურიიდან ყვავილები, ხოლო შემდეგი პარტია უკვე ეხება თბილისს, ეხება ქუთაისს, ეხება ბათუმს და ასე შემდეგ. თავიდან თავდაპირველად, აი რა ფასი, რა თანხით მოგიწია ბიზნესის დაწყება? გასაგებია, რომ ყვავილების შემოტანა არც თუ ისე ადვილი საქმე არ არის და თავისი სირთულები ჰქონდა. კიდევ ამ იდეის წამოწყების პროცესში რა სირთულეებს შეხვდი, რომ გითხრა? Უპირველეს ყოვლის უნდა აღვნიშნო ის, რომ არ მინდოდა არანაირად არც ბანკთან შეხება, არანაირად არ მინდოდა არც სწრაფი სესხისთვის ხელი მომეკიდა. ვაგროვებდი რამოდენიმე ხნის განმავლობაში ავტომობილისთვის თანხას, დიდი სურვილი მქონდა ამის. შემდეგ უბრალოდ, როდესაც ფართი გამოჩნდა, მე მივხვდი, რომ შეიძლებოდა ავტომობილი შემდეგ გადავედო, შემდეგ შემეძინა და მთლიანად ის თანხა, რაც დაგროვილი მქონდა, ჩავდე ამ ბიზნესში. და რომელიცაც კიდე ერთხელ მინდა დიდი მადლობა მოუხადო ჩემ მეგობრებს, რომლებიც გვერდში დამიდგნენ, ისინი რომ არა, მე დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ რაღაცას ვერ გავაკეთებდი, რასაც დღეს მივახცე. ძალიან კარგი. შენს მაღაზიას ქვია ლოს მაღაზია, საიდან გამოვიდა ეს? მაღაზიის სახელი ლოს ყვავილებია. პირველ რიგში ფიქრობდი, დიახ, ლოს ყვავილები. პირველ რიგში სახელზე, როდესაც ფიქრობდი, არ მინდოდა, რომ რამე ისეთი ყოფილიყო, რაც ყველასათვის, რაც ძალიან ბევრ მაღაზიას ქვია.
Chem saqvarel dishvils tskvia Lali, ris memoperebit los vezaxi da amiton davarkvi los qavilebit zasa chemi azrit sakmaud tbil dasakhileba, rodesats da sakmaud martivi dasamakhsorobeli ubravt los qavilebi. Modi tu ushualob am qavilebze visaubrot da qavilebi rodesats chamogaqs guridan tkvi, kho guridan. Pirveli partia guridan iqo, shemdeg Kutaisidan, Tbilisidan, ase shemdeg. Rogora tsiva ukve atsivda, tsivi klimatia mitumete samtskhe javakhetshi, isove rogor sakartveloshi, rogor aguebt tsven am katsr klimatebshi qavilebs imisatvis, rom klients isove iseti zalyan lamazi da lamazi qavilebi shestavase. Pirveli rikshi ra aris aghsadishnavi, rom ყვავილს უყვარს სიცივე. Ანუ ყვავილი ძალიან ყვავილს თავიდან უყვარს სითბო, რათა გაიხაროს, ხოლო შემდეგ ყვავილს უყვარს სიცივე, რათა დიდხანს გაძლოს მან. აუცილებელია ყვავილისთვის წყლის ცვლა ყოველდღიური. აუცილებელია, რომ ის ავარიდოთ მაქსიმალურად მზის სხივებს. Ჩამოაქვს საკმაოდ პატარა რაოდენობა, ეს იქნება მაგალითად 100 ვარდი და შეიძლება მომიწიოს ერთ დღეს, როდესაც თუ გაიყიდება მე წავიდე, შემდეგ ისევ ახალი პარტია ჩამოვიტანო. Ar ვიყენებ ხელოვნურად შენახვის სტილს, რომელსაც ძალიან ბევრი ადამიანი მიმართავს, ხშირად როდესაც ჩემოდიან მაღაზიაში, მეუბნებიან, რომ როდესაც სხვაგან შეიძენენ ყვავილს ან ვარდს, ის ან მალე ხმება, მალე ცვივა მას ფოთლები, ან კიდე ასდის ძალიან ცუდი სუნი. პირველ რიგში სუნის ეს ფაქტორს, ამ სუნის ამ ფაქტორს განაპირობებს ის, რომ იყენებენ ბალზამს, როგორც შემნახველს, მას აზავებენ წყალში, ასხურებენ შემდეგ ყვავილს, რომელიც საკმაოდ ცუდ სუნს იძენს. Პირველ რიგში ამ მეთოდს არ მიმართავ არანაირად, მირჩევნია მცირე რაოდენობა ჩამოვიტანო, შემდეგ როცა გაიყიდება, შემდეგ ისე მომამარაგო მეორე დღეს. უბრალოდ ყვავილის სუნს პირველ რიგში ეს განაპირობებს და საკმაოდ ადვილი ამოსაცნობია ყვავილი თუ ასეთ პირობებში ინახება. Შემდეგ მეორე ფაქტორი არის ის, რომ ყვავილი როდესაც ყიდულობენ და გაქვთ გარეთ უკვე ცვივა ფოთლები, ეს მეორე ფაქტორი განაპირობებს ის, რომ ყვავილმა არ იცის მზის სხივი, როდესაც მოიკრიფა უკვე აღარ უნახია მას შემდეგ მზის სხივი და როდესაც მზის სხივზე და სითბოზე მოხდება, ამიტომ აბსოლუტურად იწყებს ცვენას მისი ფოთლები. Da, ამათაც თავს ვარიდებ, რადგან ვცდილობ ოთახის ტემპერატურა იყოს, კარებს ვაღებ ხოლმე ხშირად, რომ შემოვიდეს სითბო იქიდან თუ სიცივე, რომელიც ყვავილს შეეგუება და სხვათაშორის უფრო მეტად დიდხანს ძლებს, სხვათაშორის გაურკვირდათ მომარაგებლებს, რომლებსაც უთხარი, რომ მე ჩემთან ქრიზანთემი მაგალითად ორი კვირა, მესამე კვირა ძლებ და ისინი გაოცდნენ, როდესაც ვკითხეს თუ როგორ გავაძლებინე, მე უთხარი, რომ უბრალოდ ხშირად ვაღებდი კარებს, ხშირად შემოდიოდა ჰაერის შიგნით, ვამოძრავებდი, ხშირად წყალს უცვლიდი და ამით გავაძლებინე და არა სარდაფში დიდი ხნის ყოფნით, როდესაც ყვავილი ვერ ხედავს მზეს და ამის შემდეგ ჭკნება. Ძალიან კარგად ერკვევი, როგორც ჩანს ამ საკითხებშიც, როგორ უნდა მოვარო ყვავილს და ესეც გეხმარება თავისთავად. Მომიწია, დიახ, დიახ, როდესაც იწყებს საქმიანობას, უნდა ერკვეოდე აბსოლუტურად, მაშინ უნდა გაითვალისწინო ყველა დეტალი. Ძალიან კარგი. უშუალოდ გაყიდვის პროცესში, ამ ყვავილების შეფუთვაში, ამ ყველაფერში ვინ გეხმარება? მარტო ხარ მაღაზიაში და მარტო ართმევ ამ ყველაფერს თავს, თუ ყავს დამხმარე? Არა, დამხმარე არ ამყავს. პირველ ეტაპზე გადავწყვიტე აუცილებლად, რომ ჩემი ძალებით უნდა მომეხდინა ეს ყველაფერი, ყვავილები როგორც ჩამოაქვს, ისევ ჩემი ძალებით, აგრეთვე მის დაბინავება, მისი შეფუთვა და ასე შემდეგ, აბსოლუტურად ყველაფერს მევაკეთებ იმის ჩათვლით, ეს იქნება მაღაზიის დალაგება თუ ასე შემდეგ, აბსოლუტურად ყველაფერს ჩემი ძალებით ვახერხებ, ხოლო შემდეგ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩემი ქალაქი ძალიან კარგად მიიღებს ამ სიახლეს და აუცილებლად დავასაქმებ რომელიმე სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტს, ან ელემენტარულად ახალციხის რომელიმე ახალგაზრდა მკვიდრს, რომელსაც უნდა დასაქმება და რომელიც დიდ ინიციატივას გამოიჩენს ამის შესახებ. Გარდა ყვავილებისა, შენს მაღაზიაში არის საახალწლო აქსესუარებიც და კიდევ გაქვს სხვადასხვა მომსახურებები. მოდი ამაზე როგორ საუბრო უფრო დეტალურად და ფასებიც რო გითხრა, რამდენად მისაღებია მყიდველისთვის ფასები და ასე ვთქვათ, სხვა ყვავილების მაღაზიებთან შედარებით რამდენად მისაღები ფასები, ამაზე როგორ საუბროთ? Ახლა მართალი რომ ვთქვა, პირველ რიგში მაღაზიას როდესაც ხსნიდი და კონკურენტუნარიანობაზე იყო აქ საუბარი, პირველ რიგში ჩემი მიზანი იყო ის, რომ შემეთავაზებინა ჩემი თანაქალაქელებისთვის ის ფასები, რომლებიც მათ ხელმისაწვდომი იყო მათთვის. უპირველეს ყოვლის, როდესაც ყვავილი შემოგქონა, მას ვადებდი იმდენად მინიმალურ ფასს, დღესაც მინიმალურ ფასს მიდევს, რომ იქიდან ელემენტარული ის ხარჯი მაინც ამოვიღო, რაც გაწეული მაქვს. მინდა რომ ჩემ მოსახლეობა, ჩემ ქალაქში უბრალოდ იყოს ისეთი ადგილი, სადაც მეც როდესაც პატარა ვიყავით, როდესაც მქონია პრობლემა, როდესაც ვარდი შეძენა მინდოდა ან სხვა
ყვავილი სამ სხვადასხვა სადღესასწაულო აქსესუარის ხშირად თან ხარ მყოფნი და ამიტომ პირველ რიგში გავამახვილა იმაზე ყურადღება, რომ ნებისმიერ ადამიანს, რომელიც შემოვიდოდა იქიდან, ხელცარიელი არ უნდა წამოსულიყო და მას უნდა შეძლებოდა რაღაცის წამოღება იქიდან და რაღაცის შეძენა, რაც მას სურდა. შემოვიტანე ფერადი ბოლები, შემოვიტანე ფეიერვერკები, რომლებიც სხვათაშორის საკმაოდ კარგად მიიღეს. რამოდენიმე ადამიანი იყო შემოსული, როდესაც დააკვირდნენ ფერადი ბოლებისა და ფეიერვერკების ფასს, გაოცებულება მითხრეს, რომ ეს საკმაოდ დაბალი თანხა დადებული მასზე. როდესაც სხვა მაღაზიაში მაგალითად შეიძენდნენ 80 ლარად, 85 ლარად იმ ფეიერვერკს, მე მქონდა 55 ლარად, 60 ლარად, რომელიც საკმაოდ განსაცვიფრებაში მოყავდა ადამიანები. შემოვიტანე სიახლე იყო ის, რომ მაქვს ყუთები ყვავილებისთვის შემოტანილი. Da, agretve, ეს experimentul doneze ce am o alibi, adgilze mitanis servisit, absolut rot, tlianat magazie, ce mi-a zrit, are experimentul doneze gauxeni, mi-a tot mai interesat, dar am denat cargat mirob, da, ce mi calaki, am ahal, ce mi tavaze bas, rat, sconda, mi-a piratat, da, ce magazies. Gergerobit, adgilze mitanis servisit, popular obit, ar sarge blob, suramodeni mega mod zaheba i oamaze, magram mi-a dat spune bulor, ce mi calaki, cargat mirob, sam cola persta, ce gueba, radgan, odhidreia gauxeni, ma cus magazie, da, ucue, im denat cargat mi-a disa scola peri, ce molodins gada e cearba, ar vizodi tu ase, cargi gare mu ik neudaic. გამომახვილა ყურადღებაზე მანქა მაღაზიის შექმნისას, ჩემი მეგობრების, ახლობლების და უბრალოდ კლიენტების აზრზე. როდესაც შემოვიდნენ, მაგალითად დამიწუნეს, რომ არ მქონდა წყნარი ლამაზი მუსიკა, რომელიც მე შევთავაზე მათ, მივიტანე ცენტრი, დავდგი და როდესაც შემოდის უკვე კლიენტი იქ და როდესაც მყიდველი შემოდის, უკვე მას სიამოვნებს, მე დარწმუნებული ვარ, იქ შემოსვლა. Design is absolut urat, დამყარებულია ჩემ ფანტაზიაზე, მე როგორც მინდოდა რომ მომეწყო, დღეს უკვე სხვა იდეები მაქვს, რამოდენიმე დღეს შემეცვალა, უკვე სხვა თვალთა ხედვა მაქვს და რა თქმა უნდა რამოდენიმე კვირაში მე ამ ყველაფერს დავხვეწავ და დროთა განმავლობაში დაიხვეწება და უფრო იმ მკვიდრ გარემოს შევქმნი, სადაც ადამიანს ეს სიამოვნება შესვლა, რადგან ახალციხეში მართალია არის 2-3 ადგილი, სადაც ჩვენ შეგვიძლია შევიდეთ და შევიძინოთ ყვავილები, მაგრამ მე პირადად ყოველთვის მე სიამოვნებოდა ისეთა მაღაზიაში შესვლა, სადაც ძალიან მყუდრო გარემო იყო, სადაც ქალაქთან ადვილი მისადგომი იყო, ნამდვილად ადვილი მისადგომია ეს თეატრის უკანა ტერიტორია, გამგეობასთან მდებარეობს, დიდი მამიშვილის 26-ის მიმდებარე ტერიტორია. Და როდესაც შედიხარ, ჩემი აზრით ის გარემოა, რომ მყიდველს ეს სიამოვნოს იქ დარჩენაც, ყოფნას და დათვარიელებაც იმ სურათების და იმ შემოთავაზებების, რაც პირადად ჩემ მაღაზიაში მაქვს მე. Უკვე აღნიშნეთ ის, რომ გარემოს უქმნი კლიენტ შესაბამის იმისათვის, რომ მიიზიდო. Კიდევ რა, ასე ვთქვათ, რა არასაკეთებ იმისათვის, რომ უფრო მეტად ცნობადი გახდეს შენი მაღაზია, როგორც ვიცით, გაქვთ Facebook გვერდიც. Და ამ დროისათვის უკვე აღნიშნეთ, რომ სულ ძალიან ცოტა დროა გასული, რაც მაღაზია გაიხსნა, სულ რაღაც 4 დღე. კლიენტების რაოდენობა როგორია? Da, ასე ვთქვათ, ასე მაღაზიის ცნობადობაზეც როგვიქრა, კიდევ რასაკეთებ იმისათვის, რომ უფრო მეტი კლიენტი გყავდეს შენ მომავალში. ჩემი მეგობრების რჩევით პირველ რიგში მე გავაკეთე მაღაზიის გახსნამდე ერთი თვით ადრე Facebook გვერდი. დამაინტერესა ძალიან გამოხმაურება. Როდესაც შევამჩნიე მე, რომ დღეში 3-4 ადამიანი მწერდა და ინტერესდებოდა ამ ყველაფრით, სწორედ მაშინ ვიხვდი, რომ ეს ყველაფერი მაღაზიის მუშაობა ძალიან კარგად წავიდოდა და ახალციხეს ნამდვილად აკლდა. Რაღაც სიახლე, რაღაც ახალი, რომელიც უბრალოდ გაალამაზებდა ამ ქალაქს. Facebook გვერდი შევქმენი, სადაც like page-იც მაქვს, სადაც მოიწონებენ გვერდს და ნახულობენ სიახლეებს აბსოლუტურად და მაქვს აგრეთვე ჩვეულებრივად Facebook გვერდი, სადაც ვიმატებ მეგობრებს, ნახულობენ ისინი ამ ყველაფერს, აფასებენ შემდეგ და მე მთხოვ ყველა ჩემს მენელს, ვინც გვისმენს, ვინც ნახავს ჩვენს გადაცემას, რომ თავიანთი ის საყვედურები იქნება, ის პატარა კომენტარები მიმითითონ, თუ რა მოწონთ, რა არ მოწონთ, რა სიახლე სურთ, რო ქალაქში იყოს კიდე შემოტანილი და ასე შემდეგ. Facebook-ზე როგორ უნდა მოგწერთ? Facebook-ზე უბრალოდ ყვავილების მაღაზია და ძალიან ლამაზი გულის ფორმა აქვს, თავარზე დაყენებული გულის ფორმა და შემდეგ უკვე like page-ს აქვს დასახელება ლოს ყვავილები, როგორც წერება ჩვენი მაღაზიის სახელი ზუსტად ისე. აგრეთვე გამოვეცი სავიზიტო ბარათები და ბუკლეტები, რომლებიც ქალაქში ნელ-ნელა რიგდება და ნელ-ნელა ეცნობა ჩვენი ქალაქის მცხოვრები ჩემი მაღაზიის შემოთავაზებებს. სხვათა შორის
გამიკვირ და ის რომ ადგილზე მიტანი სერვისი ჯერ მართალი 4 დღეა გავხსენი. ახლობით რამდენი იყო ასეთი მოთხოვნა? ორი მოთხოვნა მქონდა მე პირადად ასეთი, რომელიც ერთი დავაკმაყოფილე, ერთზე შემდეგ გადამეგზავნეს მეთხრეს. კი, ამასაც მე თვითონ ვაკეთებ აბსოლუტურად ყველაფერს, რაც ეხება მაღაზიის მომსახურებას, აბსოლუტურად ყველაფერს ვახორცელებ მე თვითონ, არ ვრევ ამაში არავის და რაც თავარია მე არ მინდა ოჯახის წევრების შეწუხება ამით. Agrete აღსანიშნავია რომ სწავლობ უნივერსიტეტში და მთლიან ენერგიას ფაქტიურად ეს 21 წლის ახალგაზრდა ვახარჯებ მაღაზიას, სწავლას, მეგობრებს, ოჯახს და მთლიანად ვცდილობ რომ დაკავებული ვიყო და არ დამჩეს დრო. საინტერესოა შენი ოჯახი როგორ შეხვდა შენს იდეას და რას გეუბნებიან? ოჯახში თავიდან ორად იყო გაყოფილი აზრი, თავიდან მამა მეუბნეოდა რომ ეს არ იყო ის რაც რითაც უნდა დავკავებულიყავი, იქნებ ცოტა სხვა რაღაცაზე მეფიქრა, ხოლო შემდეგ როდესაც მაღაზია გავაკეთე და დაინახა რომ ამ ყველაფერმა გაამართლა და უბრალოდ ჩემ მეგობრებს მოწონდათ ეს, ჩემ თანაქალაქელებს მოწონდათ, უკვე ის საღრმავანებით შეხვდა ამ ფაქტს და საკმაოდ გავხარდა ეს ყველაფერი. მთელი ოჯახი გვერდში მედგა ყველანაირად აბსოლუტურად და ნებისმიერ დროს მზადარიან რომ დამეხმარო ნებისმიერ საკითხში. ძალიან კარგი. და საინტერესოა როგორია სამომავლო გეგმები? უკვე რაღაცებზე უკვე ვისაუბრეთ ჩვენ გადაცემის განმავლობაში, მაგრამ კიდევ რას გვეტყვი, რას დაამატებ შენი ბიზნესის გაფართოების კუთხით, კიდევ რას აპირებ? აუცილებლად ვაპირებ მაღაზიაში შემოვიტანო ქოთნის ყვავილები, რომელიც საკმაოდ დიდი მოთხოვნილებაა ჩვენს მოსახლეობაში, ქალაქში. აუცილებელია, აუცილებლად მიტანი სერვის გავზრდი და ამას სავარაუდოდ მოიცავს მთელ სამცხე-ჯავახეთს, სადაც საჭირო იქნება მიტანა. ყვავილის ნებისმიერ მსურველი უბრალოდ შევა ფეისბუქ გვერდზე ან დამირეკავს, ნომერიც მითითებული მაქვს მე სავიზიტო ბარათზეც, რეკლამებზეც. დარეკავნ, უბრალოდ დიზაინს შემოგთავაზებენ, მეტყვიან და იმ ადგილზე მიუტან. შემოვიტან სხვადასხვა სახის სადღესასწაულო ატრიბუტებს და აქსესუარებს, რომლებიც ჩემს ქალაქს აკლია და რომლებიც არ არის ნამდვილად. ძალიან კარგი. და ბოლოს, მათ ვინც დაინტერესებულია ახალგაზრდები იმით, რომ წამოიწყონ თასაკუთარი ბიზნესი, აი რას ურჩევდი შენ, რა არის მთავარი იმისათვის, რომ თავიანთი სურვილი, ასე ვთქვათ, სისრულეში მოიყვანო? პირველი არის ის, რომ უნდა ჰქონდეთ მიზანი დასახული, რომლისკენაც უნდა იხრწოდნენ, რომელიც უნდა ჰქონდეთ ცხოვრების მიზნად დასახული და რაც მთავარია, წარმატებისკენ სწრაფვა. არ უნდა იჯდემ ნამდვილად გული შემთხვევა, როდესაც აქვთ, მე ვიცი, ეს იქნება ანაბარი იქნება ეს იქნება უბრალოდ რაღაც თანხა და რომელსაც ხარჯავენ არა მიზნობრივად, არამედ სხვადასხვა გამართობელ თამაშებში და ჩემი აზრით უბრალოდ მოტივაცია იმის, რომ რაღაცა გსურს და რაღაცა უნდა გავაკეთოთ, ნელ-ნელა ისხავს ფესვებს და მიაღწევენ იმას, რაც აქვს ჩაფიქრებული, რადგან მე ეს იდეა მქონდა 2 წლის წინ, მე ამისთვის ძალიან დიდი ენერგია დავხარჯე, საკმაოდ დიდი დრო დავხარჯე და მივაღწევ და ამიტომ წამს იმის, რომ ვინც რას მოინდომებს, იმას მიაღწევს, მთავარია წამდეს ამ ყველაფრის და წამდეს მიზნის. ძალიან კარგი. იმედი მაქვს, რომ შენი საქმიანობა ბევრი ახალგაზრდისათვის მაგალითი გახდება, წარმატებებს გისურვებ და მადლობას გეტყვი გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მივახლავ და მე კი ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით ახალგაზრდა 21 წლის ბიზნესმენზე, რომელმაც სულ რაღაც 4 დღეს წინ გახსნა ყვავილების მაღაზია ახალციხეში. წარმატებები ვუსურვოთ ბიძინა ბიბი გოგოლაძეს და დაგემშვიდობ ვებით შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემა ყოველ სამშაბათს 4 საათზე რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერში იქნება FM 97.5-ზე, ხოლო ვიდეოს ნახვა შეგიძლიათ სამხრეთის კარიბჭის ვებგვერდზე SK News G. მადლობა ყურადღებისათვის, ჩვენ ზუსტად ერთ კვირაში ახალი სტუმრებითა და ახალი თემით შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.